Organizacijam წინასაარჩევნო გარემოს მონიტორინგის მეორე შუალედური ანგარიში გამოაქვეყნა. Organizacijam საქართველოს 9 რეგიონში და თბილისში ჩაატარა კვლევა, რომელიც 1 მაისიდან 10 ივნისამდე პერიოდს მოიცავს. ჩვენი რეპორტიორი ნატა ხაჯაია ესწრებოდა შედეგების პრეზენტაციას. ნატა, რა საკითხები გამოიკვეთა ანგარიში და რა დარღვევებზეა საუბარი ძირითადად? Sopo მეორე შუალედურ ანგარიში მთავარ პრობლემად დასახელდა კანდიდატებზე განხორციელებული ზეწოლის და მუქარის ფაქტები. საიეს წარმომადგენლები ფიქრობენ, რომ ზეწოლის ფაქტებზე სამართალდამცველების მხრიდან არ მომხდარა სათანადო რეაგირება. გარდა ამისა, მაღალი თანამდებობის პირებს კი ასეთი ფაქტები უპირობოდ არ დაუგმიათ. საიეს ანგარიშის მიხედვით გარკვეული შენიშვნები არის ცესკოს და სასამართლოს მიმართ. კერძოდ, კახა კოჟორიძე ამბობს, რომ გარკვეულ შემთხვევებში ცესკო და სასამართლო იყვნენ არათანმიმდევრულები, ისინი ოპოზიციის საწინააღმდეგო და მართველი პარტიის სასარგებლო გადაწყვეტილებებს იღებდნენ. გარდა ამისა, შენიშვნებია უწყებათაშორისი კომისიის მუშაობაზეც. საია მიიჩნევს, რომ უწყებათაშორისი კომისიის რეკომენდაციები უხეშად ირღვეოდა, რის გამოც კომისიის მუშაობა არაეფექტური იყო. გარდა ამ შენიშვნებისა და რეკომენდაციებისა, პოზიტიური ფაქტებიც გამოყო საიამ. კერძოდ, პოზიტიურადაა შეფასებული საარჩევნო კანონმდებლობის დახვეწა და საჯარო სამსახურის შესახებ კანონიდან იმ მუხლის ამოღება, რომელიც არჩევნების შემდეგ საჯარო მოხელეების სამსახურიდან გათავისუფლებას ეხებოდა. და კიდევ ერთი, რომელიც უშუალოდ სპეციალური უბნების შემცირებას ეხება, თუ 2012 წელს იყო 72 სპეციალური უბანი, 2013 წელს 34 წელს 20 სპეციალური უბანი იქნება. ამ საანგარიშო პერიოდში გულისხმობ, 1 მაისიდან 10 ივნისამდე პერიოდს იყო ცხადია ის ინფორმაცია, რომელიც ვრცელდებოდა კანდიდატებზე სავარაუდო ზეწოლისა და მუქარის შესახებ და ის რეაგირება, რაც ხელისუფლებას ამ ინფორმაციასთან მიმართებაში ჰქონდა. ცხადია, ჰქონდა მოლოდინი იმისა, რომ ადეკვატური რეაგირება მოხდებოდა ამ ტიპის ინფორმაციაზე და ნაცვლად იმისა, რომ ყველას დაეგმო, უპირობოდა დაეგმო ის, რომ ძალადობა, ზეწოლა, მუქარა არ შეიძლება და მიუღებელია. ამ პირობებში ჩვენ ვისმენთ განცხადებას იმის შესახებ, რომ არ დაუშვებს ქართული ოცნება, რომ რეგიონში რომელმა ოპოზიციურმა პოლიტიკურმა ძალამ გაიმარჯოს. ცენტრალური საარჩევნო კომისია საკუთარი გადაწყვეტილებებით აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით იყო არათანმიმდევრული და მისი დამოკიდებულება არ იყო ერთნაირი სხვადასხვა კანდიდატების მიმართ. დაფიქსირდა, რომ სადაც ეხებოდა საუბარი ოპოზიციური კანდიდატებს, იგივე აპრილში ოქრუაშვილი და ახლა ვარნეულში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატებს ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ეს საკითხი გადაწყვიტა კანდიდატების საწინააღმდეგოდ, ხოლო როდესაც ეხებოდა მართველი კოალიციის კანდიდატს, გადაწყვიტა მის სასარგებლოდ. ეს, რა თქმა უნდა, აღნიშნული გადაწყვეტილებები დადებითად არ აისახება საარჩევნო ადმინისტრაციის იმიჯზე. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ანგარიშის პრეზენტაციას დღეს ესწრებოდა ცენტრალური საარჩევნო კომისიის პრესპიკერი, რომელმაც მოისმინა ის შენიშვნები, რომელიც უშუალოდ ცესკოსთან დაკავშირებით იყო გამოთქმული. ეკა აზარაშვილი ამბობს, რომ ცესკოს თანამშრომლები განიხილავენ ამ ანგარიშს და მათ რეკომენდაციებს გაიზიარებენ. ვფიქრობ, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისიის წევრები ყურადღებით გაეცნობიან ანგარიში კონკრეტული ფაქტების შესახებ ასახულ ინფორმაციას, ასევე მოსაზრებებს, განსაკუთრებით ცესკოს მისამართით გამოთქმულს და ასევე იმ რეკომენდაციებსაც, რომლითაც კონკრეტულ სახელმწიფო ორგანოებს და კონკრეტულ სტრუქტურებს, მათ შორის ცესკოსაც, მიმართავენ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენლები. Ანგარიშს გამოეხმაურნენ უკვე მართველი პარტიის წარმომადგენლები, ასევე საპარლამენტო და არასაპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლები. დღეს მაგალითად ნაციონალური მოძრაობის წევრმა ხათუნა გოგორიშვილმა განაცხადა, რომ ის დარღვევები, რომელიც თვითმართველობის არჩევნებამდე მოხდა, შესაძლოა ლეგიტიმურობა ეჭქვეშ დააყენოს არჩევნებს. ფაქტებს ასოციაციის რეგიონალური მიუხედავად დიდი მოლოდინისა, რომ ამ ქვეყანაში წინასაარჩევნო გარემო გამოსწორდებოდა, ხელისუფლების მხრიდან არ იქნებოდა ზეწოლა, საარჩევნო ადმინისტრაციები იქნებოდნენ მიუმხრობლები, სამწუხაროდ ეს მოლოდინი არ გამართდა. სამწუხაროდ უნდა აღინიშნოს, რომ ამ არჩევნების პირობებში, განსაკუთრებით რეგიონებში, თბილისი არ არის საუბარი, ძალიან ხშირი იყო სუსის წარმომადგენლების მხრიდან დაბარებები, ჩვენი წარმომადგენლების ძალიან ხშირი იყო ხელისუფლების ადგილობრივი ორგანოების, არ ვიცი ეს ინიციატივა იყო
იყოთ ვით ინიციატივა თუ ზოგადად ცენტრალური ხელისუფლებიდან დავალება ადამიანებზე ზეწოლა ეს არჩევნები ნამდვილად არ სამწუხაროდ არ ჩაივლის მშვიდ ვითარებაში ამის ყველა წინაპირობა არსებობს ხელისუფლებას როგორც არს არანაღლებს განსაკუთრებით იმ პირობებში როდესაც მათ ყველაფერი გააკეთეს რომ საერთაშორისო დამკვირვებლები არ იყვნენ ამ არჩევნებზე და ყოველივე ამის მერე ძალიან დიდი კითხვის ნიშანი დადგება ზოგადად არჩევნების შედეგების ლეგიტიმურობასთან მიმართებაში. ვფიქრობ მიმდინარეობს მშვიდ თავისუფალ დემოკრატიულ გარემოში, თუმცა იყო რამოდენიმე შემთხვევა დაფიქსირებული ზეწოლასთან დაკავშირებით, აი მარნეულში ჩვენ რამოდენიმე დღის წინ ვნახეთ, როდესაც ნაციონალური მოძრაობის ლიდერები შეუარდნენ საოლქოს თავმჯდომარეს და მე მინდა მივმართო ყველა პოლიტიკურ პარტიას, რომ თუ ექნებათ რაიმე კონკრეტული ფაქტი ამასთან დაკავშირებით, რომ ხორციელდება ზეწოლა ჩვენი წარმომადგენლების მხრიდან, აუცილებლად მოგმართონ და შესაბამისი რეაქცია მოყვება. მეორე შუალედური ანგარიში მოიცავს 1 მაისიდან 10 ივნისამდე პერიოდს საიას თანამშრომლები წინასაარჩევნო პროცესებს აკურთებოდნენ საქართველოს 9 რეგიონში და დედაქალაქში. ნატა ქაჯაია საუბრობდა პირდაპირ